1 Yeah, may thy knife chip and shatter. Yeah. აიფონის მაღვიზარავ, გვაღიზიანებ, რით აპირებს ის მოგებას, მიდი გაგვიზიარე. თაიროს მზე ეძახე, ეგ სიტყვა ატრიალე, მაგრამ თვითონ ისეთი მზე ხარ, კოას თავი პრიალებს. იარე ეს დღეს კიდე ბევრი რო იპოვონ, რამე ლაინიზი, რამენაირად მოიშორონ, მაგრამ ეს ძაღლი იქნება მე ისე მოვისროლო, მარლო და ლეგენდები სუფრაზე ვერ მოიგონონ. მოგაქვს წყალი ფანჩები, მე გახვედრებ ცეცხლის ძალას, ჩემი ვალია რო გავუსწორდი ამ მეტი ჩარას. ყველა თავზე აზდის და ბულინგდება კეპკისგანაც, მარტო მოიხადე, ქუდი კბილებს ვერ გიფარავს. ნაითი ვარ ზიაკ ხან ნაითმერ, შენთვის კოშმარი მოვიდა ბროს კი გაშაირებს. სახეზე თუ ეტყვი ის აქ დაგიდებს, კბილები დამალე თორე ფერია წაიღებს. მარლო იშიფრება როგორც მარიამ ლამაზი, რატომ მალავს მარლო ამას ელის აქ დარბაზი. მიდი ჰა დაკაცდი, დილით მარიამი იყავი, მერე აქ დაკაცდი. ტყუილად ისე მასტერი, მაინც გაიფაქტე, ვიცით რო გაგვფითი მაგასთან და მაგრად ჩაისვარე. იპოვე შენი გზა ვინც ხარ თავი დაიფას, გული ცხოვრება რო გინდა მალე მიდი დაიძახე. გულით იცხოვრე და იპოვე გზა სხვების აზრი დამიჯერე, შენ რო არ დაგშირდება. გეგონე სუსტი მაგიტომაც ახლა იხოხება, სწორად რო არ მაფასებენ მე მაგრად მისწორდება. ვერსი ვერსი ვერსე და ვეღარ ადგები ფეხზე, იმდენს გირტყავ ესე დღეს აღარ მოხვალ კონტენტერზე, შენზე დადის ლეგენდები, მარტო მეც გავივლი შენს, მერე ვერ გიშველი ძვლების პანჩლაინი სიგამხტრეზე. ობობა სომობანა მოუნდა სოლო შოუ მაგ გოუნდა მწველი ფლოუ მაგ დაიწვები გამერიდე, ოღონდაც რომ მომპარავ დროულად ბოლოს კლოუნ, პიტერ პარკერი არ ხარ აურას ვერ იღებ მერი. თხოვოთ პაპა კარლოს თავიდან მიხედოს მარლოს, ახლა კარგი გააკეთოს ესეთი არ გამოთალოს, ისევ რო არ გვანოს პატენტი არ გაგვატანოს, ტყუილის რო ცვირის ნაცვლად კბილები არ გაეზარდოს კიდე. მიწევ შენზე წერა ფურცელი ხარ შაბლონი, ისე გამოგდღივა ვაბეთქდები როგორც ბალონი და მარლო ხარ ვერასოდეს გახდები მარლონ, სულ რომ მოიარო ბოი ყველა ზუგდიდის სალონი, შენს რა უნდეს მოусმინე ლამის შამეძინ, ტიპმა იმდენი იგინა ბრძოლთან გადამარეკინ, ვკითხე ვინ არის ეს გაბედული ხო არ იცნობ ჯიმ, მითხრა თავდადებულია მეთქი ვარ გილიოტინა, მეორე სეზონში გასვლა არ გამოუვიდა, ნეტა შენ დაიკაშ შესარჩევს ვის უწერ მაცოდინა, ერთხელ რო არ აიყვანეს ყურმილი დაკიდა მე ბანი შეჭიმებოდა და თაირომ და ჭიმა, ჯიერთზე შამათი გინდოდა და დიზე დაგსვი, დროა მარლო ივარჯიშო მიაკითხო გოას, ყველა ჟიური ხმა ჩემია და არა ქას, ვაი რა ტყუილად უყიდე ფეხსაცმელები კუას, აქ რამდენი შენი სანამ სუსტი მომიგდე ესე, მე რო დამეფსგავსო ყველა წონას მოიკლებს, პერზივალი კი იulis ლეგენდოს მოირბენს, მარლო მასზე მოგონი ლეგენდებს ის ვერ მომიგებს. Do you hear? Hey, hey, yo! ხმაური, ხმაური შევქნათ მეგობრებო. 1 სანამ მე მოსაკლავად ჩემო მიგდეთ აქ ეს ბავშვი, ჯერ უნდა გაგერკვია თუ აქ ვის რა უქრის თავში. არავინ არ იცის რა ხდება ამ შენობაში, მაგიტო ხარ ჟიურიში სეზონში თუ რაში. პირველი გაბაზე რადგან გადარჩენის მოგცემ შანსს, რო გიყურებ ალბათ აპირებდი მოგებას, სულ რო არ ვიბაზრო სეზონზე რომ მიცხრას ჩემს გამოდგახარო აქო მარტო მაგის გამო მომცემ ხმას. მოდი მოდი რამე გამიბაზრე, ჭკვიანური რატო დავწერო თუ არ მიფასე, მე შენ კი არა ვინ მომიგეს პლანეტაზე, ჩემი მჯობნი არ დაბადებულა ამ ეტაპზე. დიახ, ლეზე მე კი დავიკიდე წინა ფეთლი, მოგებული მეგონა და სამწუხაროდ შევსდი, ამიტომ მას გამოვედი თავიდან და მივაწვევი ბოლომდე და ბრუნდა სახლში დიდებული გეცბი, განსხვავებული ბოლოთი განსხვავებული დავრჩები, საიდან მომიყვანეთ ეს შეუმდგარი ბავშვები, ნული ტრეკი, ნული პოსტი, 30 ფოლოვერი და ჟიური მეტყვის რატო არ ქონდაო ფანჩები, არა, ამდენი მოთმინება კმარა, მოიდანზე შემოვდივარ ვითემ ფილდზე კვარა, მაინც ვერ გამისწრები წინ უმოძრაობ ჩქარა, ჯებატმები მოვისტუმრო მერე გადავრჩე ხო ფარა, ამათ უნდა დავეცე მე გამოვედი ძილიდან და მართლა დავეცე ოღონდ სხვანაირი პირიდან, სუსტი მგონი ვარ და მე კი ველოდები მომენტს, არ მაინტერესებს როგორც ჩანს გაფუჭებული ფირი და მე ვარ მეინ ქერექტერი, აქ მე ვადგენ ვინ მინდა უბრალოდ არც კი ვეუბნები და პირდაპირ მიწვევენ, კოა მიკითხა თუ მეორე ბეთლი აქ ვის გინდა ჩიოს თვალებში ჩავხედე მოგება გამოვიწერე, რა კარგია ორი ძნოლი, გავამწვანე ასე მალე რემზის ორი გოლი, მე ვარ არსენალი წაგების გრაფაში ნოლი, ყლეზე მკიდია ის ყლე ბეთლი და ყლე სეზონი, არაფერი მithkom შენზე მგონი, შენზე რა ვთქვა აქ სათქმელი არაფერი არ არის, ინფოს მოძიება და მეზ არა მარტო სახელი ვიკითხე და გავიგე ყოფილხან მოსესმის მაკაცი, ანუ შენ აქ იცნობენ ვიღაცის ვიღაც ბა ის ვიღაცაც არა ხარ, ხედავ შანსის გამოყენება როგორ ბოლომდე გინდა სანამ დაცემას არ ისწავლი ყველა შაშ დაკარგავ, თან არ იგინები ვერსე და უნდა აგინო ბესთან, რადგან პირველივე ბედზე ყველაზე ძლიერი შეხვდა, არ იდართო შენ მაგაზე მე მივხედავ ყველას და ესენიც მიხვდებიან რომ აზრი არა აქვს ჩემთან, ახლა ყველაზე. ირონიული რამ. წინასწარაც ვიცი რო ჭკუიდან გადამიყვანენ. ცალ-ცალკე უნდა მიხსენოს ყველა ჩაგდებული ბეცლი იმ სეზონზე სადაც აქ არც ერთი არ აიყვანეს. კარგია რო ხოძე ხარ ბრო, მართალი რო თქვა წერისას ამან მეც კი მარგო, მაგრამ არ ჩავაჭირე ბოლომდე ბავშვი სათნო და ვინც გამომიწვევს დაენძრევა აქედან ვამბო. ზოგი მაფია და ზოგი ბანდო, ზოგი კარტელშია, ზოგი კიდე გვამებს ახლობს, ხალხის ზღაპრებშია აღარ იციან თუ რა ქნან, ზოგი წამალმა გამოაყლევა, ზოგი პლანმა. რაუნდი. კიდე ერთხელ ხმაური შევქნათ მეგობრებო ორივე არტისტისთვის. 3 2 1. Good one. ამ ბეთლის გამარჯვებულია მარლო!